დილა უკ გადავიდეთ შემდეგ სტუმართან ალეკო ილისაშვილი პარტია მოქალაქეების ლიდერია ჩვენი სტუმარი საღამო შვიდობის საბატნო ალეკო მადლობა თქვენს დიდი მონაწილეობისთვის გადაცემაში და თქვენთან საუბარსაც ბუნებრივად დაიწყებ ამ კადრებით რომელიც ცოტა ხნის წინ გაავრცელა პენიტენციულმა სამსახურმა თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ კადრების ხილვის მერე რა მოხცა თანო ამ ვიდეო მასალამ რა დაინახეთ თქვენ როგორც ერთმა მოქალაქემ და პოლიტიკოსმა ბუნებრივად გამარჯობა, მოგესალმებით საავტომშბის პირველ რიგში თქვენ ისნებართვით მე რომ სამzimmerებს დღეს დილის თვალი로 გავახილე, რაც შევამთეთ ახალამბებში კიდე ორი ბიჭი დაგვეღუპა, ეს ბახუთი მოკლეთ რაღაც საშინელად გილადიქცა ჩვენთვის. უკვე მეერვე ბიჭი გვღუპება ბოლო ერთი კვირის თო ათი დღის განმავლობაში მიხეილ თევდორაძ რომელიც აფხაზი ჩინავა მომარი ბიჭი ყოფილი კადრები რონახე ჩამეთუთქა გულიoverline ვაშკაცი იყო და სერგო ქართველიშვილი მინდა მივusamdzi რომ მათი ოჯახის წევრებს მეც ჩემი გადაცემა არქი ამ სამძიმას ბუნებრივია. აა ეხლა რაც შეეხება ამ კადრებს, აიცი რა არის ძალიან არაადამიანურია რაც ნახე რა. აა იცი რა, ადამიანობა არ უნდა დაუკარგოთ. ეხლა მე რო ქართოევმას ბიძინა ივანიშვილი რა გარდა მიხეილ სააკაშვილს ვაკრიტიკებდი, მაშინ დღეს როინც ოცნებაში არიან ნახევარი ან ეროვნულ მოძრაობაში იყვნენ და სააკაშვილის სადღიღძლოებს სწავლდნენ და ანტაშ უკრავდნენ და ან კუჩი დაზდევდნენ, ან კიდე ხმას ვერ იღებდნენ საერთოდ ვერც ბედავდნენ ვერაფერს თქვას. მაგრამ ماشي რო ვინ წარმოვიდგენდით რო სააკაშვილი ციხეში ჩაჯდებოდა, ანუ მერაბიშვილი ან ახალაია ამის თქმაც კი ცოტა ისეთ საშიში ამბავი იყო, მაგრამ ხედავთ რო ჩაჯდა და სხვა შეიძლება საყურადღებოა თვითონ ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ ა ფილოსოფલેoverline შეიცლება ვინც რაღაც დააშავა ვინც რაღაცას არღوءს და უკანობას ჩადის მათაც მოუწევთ ციხეში წასვლა და ინდულგენცია თუ არ არის სააკაშულისტვის და მის ფილოსოფლების წევრებისთვის არ აღმოშთა ინდულგენცია ცოდნების ხალხისთვის იქნება ის რა ადამიანობა არ უნდა დაუკარგოთ თავი ის და არაფერი არღირს ადამიანის არღობა ეს კადრები არ უნდა გავცვლელი ხო პირველი რაც იყო დღეს სამარცხინო და უხერხული ქართული ოცნებისგან იყო ის რომ 21-ე სააკუნეში რაღაცა ტყუილი მაინც მოიფიქრეს ედალოციულო სასამართლო პროცესზეო ვერ ჩავერთეთ სააკაშვილი იმიტომ რომ ტექნიკური პრობლემები გქონდაო ბიო ყველა ყველა ტელეფონი გადაქცეულია ტელევიზიათ, ხო? პირდაპირ ეთერში შეიძლება ინტერნეტით უგა ჩართო და ლეპტოპი ხა იუსტიციის სამინისტრო როგორ ასეთი რაღაც არ უნდა იქადრო, არ შეიძლებას უნდა კადრო და არც ხალხი უნდა გეგონოს ისეთი ყეყეჩი რომ ასეთი რაღაც გააკეთო. ეს ერთი და მეორე ხო მაგრამ ახლა კადრები ვიდრე გადახვალ ზუსტად ამაზე მეინა კითხოთ ხელისუფლების უბრალოდ ოპოზიციის არგუმენტი იყო რომ ეს ჩართვა და დისტანციურად იმიტომ არ მუხდა რომ მალავს ხელისუფლება მიხეილ სააკაშოს არ უნდა რომ ის გამოჩდეს ამ კადრების გასაჯაროვებით აი ეს ნაციონალ ამ ნაცილზე მიიღო საზოგადებამ პასუხი როგორ ფიქრობთ პირიქით მე ვიღე პასუხი ნუ ერთი ვქოთ ის რომ იუსტიციის სამინისტროს ის რეაქცია არ ჩართვა იყო აბსოლუტური კი ბატონო. უხერხულობა და სამარცვინო და მეორე ამბავი მეamკადრებში რაც ვნახე, მე ვნახე ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად დაუძლურებული ადამიანები, რომელსაც ფიზიკო ბოლო კადრი იყო იქ, იქ აშკარად სხვადასხვა ხო, რომელთა იმას რა ქვია, არ ვიცამეცინო, ენაზე გადაადგილების პროცესს ხtildeba, ხო. და ამ ხმარების აშკარად იმით გადაადგილდება და ძალიან დაუძლურებულია ერთი და მეორე მას აშკარად ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. ადამიანს როდესაც აქვს ფსიქოლოგიური პრობლემები, ის კი არ გამოაჭინო თელი ქვეყნისტა მთელი მსოფლიოს დასანახად, არამედ ფსიქოლოგიურად მიუხვარ. იცრა, როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას უნდა იცის, რომ ამაზე მძაფრი რეაქცია ექნება ნაციონალმოძრაობას და ზოგადად ქართულ ოცნებას უნდა რომ მარტო ამაზე ولაპარაკო 10 წელი რა. ქართული ოცნება მარტო ნავლაპარაკობს ნაციონალმოძრაობას. დან უеха ბოლო ერთი წელი აყოს გამომწყდეული სააკაშვილი და ყველანი აგერ გამოაგდებენ ამ კადრებს აბა სააკო რო სხვა არაფერზე არ ვილაპარაკო იმაზე არ ვილაპარაკოთ რომ დაცლილია მთელი სამტრედიაში ვიყავ ლანჩხუჩი ვიყავ ასე უკრაინაში მოკლული ძან მაგარი biçის რომელსაც პირად და دویცნობდი ჯაბახოფერიას ჯამბულათხობელიენ ფერიას დაგზავოს გენი ჩემი და სამტრედიაში საქართველოს იყვიყავი შემდეგ ერთ დღეს ყოველი და ლანჩხუჩ ჩავდი ყოველი მეორე სახლი არ დაცლილი તો კიდე ექსპერიმენტი ჩავატაროთ რომ მე რაღაცას არ ვაბუქებ. წავიდეთ და გაჩვენებთ ყველა სოფელში წავიდეთ. ნებისმიერ ქალაქში წავიდეთ, ქალაქში ყოველი მეორე ბინა გამოკეტილია, სოფელში ყოველი მეორე ეზო გამოკეტილია და ბალახს მიაქიქაურობ. ვიღაცა მექსიკაში გადაიხვეცა, ვიღაცა იტალიაში, ვიღაც იმას უ <li>სამას <li>ბჭო სხვა და ამ პრობლემებს რომ არ ولაპარაკოთ რეალურად რაც გვაწუხებს. აი ეს არის რომ ამაზე შეიძლება ეს შეიძლება სალაპარაკო. ეს არის უდიდესი პრობლემა რომ ადამიანს ასე არ მოიქცეს. შურიძიება, შურიძიება მე მესმის, აი ტოლიმეტოქე როცა ყავს იმაზე შურიძიება და დაგაზიანებს. მაგრამ დამარცხებულ მეტოქეზე შურიძიება არის უუნდაბლო, ის აღარ არის შურიძიება. ანუ თქვენ ფიქრობთ, თქვა ნაციონალური მოძრაობა ითხოვს ამას და ოჯახი, რომ უნდა მიეცეს საშუალება მიხეილ სააკაშოს საზღვარგარეთ მკურნალობის. რა მე ვიცი ერთი რაღაც. რომ ციხეში როდესაც ყავს პატიმარი და მშავდებული მის უმწელობაზე, მის ფსიქიკურ მდგომარეობაზე და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე ხომ ეს თერმინები არ მინდა ამერიოს და ნურა ვინ მომედავებ. სამწუხაროდ, ის ისაუბრა ჩახედული, მაგრამ ფსიქოლოგიური პრობლემები როგაცაა ქუშ, ხედავთ მის რეაქციებს და პერსონალთან დამოკიდებულებას. კი უნდა გამოაჩინო სიმულაციის მაგალითად მოიყვანა იუსტიციის სამინისტრომ. ხედავთ თქვენ რა იმა მსგავს სამკადრებში? ერთ ციტყვი რა, მე ერთ რაღაცა ვიცი, რომ ოდესაც სახელმწიფოს 파티마რი ხავს ჯარდებული ციხეში არ აქვს მნიშვნელობა ვის რა პოსტი ეკავა царსულში უბრალოდ რიგითი რა თქმა უნდა ყველაზე ისეთი ჩაშვებული კრიმინალი როა მის ჯანმრთელობაზე და მის სიცოცხლეზე მითუმეტეს პასუხისმგებელი არ არის ხელისუფლება ખელისუფლება, ხელისუფლება ამბობს, რომ კურნალობის ყველგვარ, ვთქვათ, საშველებს იყენებს, ექიმები არიან ჩართულები, ну, მათ განცხადებას ვიყვნობ და რომ ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ვთქვათ, მისი სიცოცხლე იყოს, ასე ვთქვათ, გადარჩენილია უზრნაყოფის. რა, მე ვერ დავდე ფთავს და კი მყავს ექიმი არა ძალიან შორს წარმეცინო რაღაცებისგან ჩვენ ქვეყანა ხო იცი როგორა ეხა ყოლა ის გახდა რა ქვია ექიმი ექიმია ყოლა დიეტოლოგი და ვისაც არ ეზარება ყოლა ძალიან ბრძნული სახით რაღაც პროფესორის სახით გასდა ლაბარატორა მე წარმოგენა არა მაქვს მე ვიცი ერთ რა უნდა ზუსტად რა ჭირდება ზუსტად რა ჭირს და ასე შემდეგ ასე შემდეგ საქმე მე ვიცი რომ პატიმარი რომ ყავს ખელისუფლებამ კეთილი უნდა ინებოს და ყველაფერი გააკეთოს, რომ ეს ამ ეს ადამიანი კი არ დაუძლურდეს თვალს და ხელშიო და სიკბილის პირას კი არ უნდა იყოს და რაღაცა აშლირობები კი არ უნდა დაიმართოს. ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ ის იყოს ჯანმრთელად და ჯანმრთელობა მოიხადოს საშველი. მე არ განვეკუტრები ადამიანების იმ კატეგორიას, ვინც ფიქრობს, რომ სააკაშვილი ახა პუტინის პატიმარია და პოლიტიკური იცი რა ქვია, તუსაღი არ ვარ ვარ არ ვამბობ, ერთიტო რა სააკაშვილმა რო დააშავა ხელისუფლების აღწევის დროს გერგვიანისაკი თვითონ დადო მოკვდები პატრომის კანონიერებაზე არສາულო ამასე არ აღხო სხებისგან განსხვავებით ხო დღისი ძისით რო გაიტაცეს ხა ვალერგიელაშვილი მოკვდოს თუ არ მოკვდოს რა მნიშვნელობა აქვს მოკმედი დეპუტატი რო გაიტაცეს და მოკლეს სიკვილამდე რო წემეს თუ კობა დავითაშვილი რო გაიტაცეს და სიკვილამდე რო მიიყვანეს და შემდეგ ნაცემი და ნაგუმი დეპუტატი რა მნიშვნელობა აქვს ახლაც დაგვარს პარალ პარტი პარლამენტდა რო გარიცხეს ნაცევი სიკვილს რო ებრძოდა და ეს რო პრეზიდენტის იმი დაორგანიზებული იყო. ამის გამო პასუხი უნდა აგო. ისე ვერგორც სააკაშვილის ეს სამბავი და პატიმრო bari მაგალითი ქართული ოცნებისთვის რო შეიძლება რო შეიძლება. ეხლა რო ძალიან ღიმება და რაღაც იქედნურად დაგდებულად ლაპარაკობენ, ესე კი არ არის. უნდა დაფიქრდეთ, რომ ხელისუფლების სულების შემთხვევაში მასაც არ მოეხსნენ ისე, ვისაც მოუწევს საპატიმროში წასვლა. ამდენად ჯერ ადამიანობა გმართებს. ადამიანურად უნდა მოეხსნეთ ნებისმიერ ადამიანს. კიდე ერთხელ ამბობ, მე რო სააკაშოს უპირისპირდებოდი, მაშინ საშიში იყო კავკასიელში და მაესტროში ეთერების მეરે სახელამდე მივიდოდი თუ არ არვიცავ და ჩემი და ჩემი ეჯახstrtolowerდიოდენ. ამ ადამიანის მიუხვედაოდ რაღაცა ის კი არ უნდა ზიზღი კი არ უნდა გوامოძრავებდეს. ადამიანურად უნდა მოიქრო. დღეს ეს რაც გაასაჯერო, ეს იყო არადამიანური. და ასემსახურებდა არ ვიცი. და ერთი კითხვაც უნდა მოვასწრო. ადამიანს თუ ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს, ფსიქოლოგი უნდა მიუყანო, კაცო, ბადრაკი კი არ უნდა მიუყანო. და უნდა უნკორნალო, არ ვიცი მე ზუსტად რა ჭირდება სააკაშვილ სამკურნალო. მაგრამ ექიმებთან. ხო, ეს უნდა თქვენ ექიმებთან და სახელმწიფო კეთილიინა უნდა ინებოს და ის გააკეთოს და მე მეორეც ნინო. ე ბოლო კითხვაა. მე გაგახსენებთ წამოსვლის წინ შევხედე ზუსტად 21 სექტემბერი იყო თქვენთან რო ვიყავ ბოლო ეთერში. ნუ მაშინ პირველი ჩემი მოსვლა იყო, ახლა მეორე. მაშინ ჩვენ შევთანხმებით რომ მე გეუგნებოდი რომ საცობის პრობლემაა გემბათანო მილიონი პრობლემაა რა სასწავლებლის პრობლემებია საჭირების პრობლემებია ამახალწეს ლუკმაპურის გარეშე რამდენი ადამიანი ხდება ქვეყნიდან გარბის ხალხი რაც არ უნდა ხელისუფლება გვეუნებოდდეს რა ყო და ქვეყან ამაზე ლაპარაკს ვერ واخერხებთ იმიტომ რომ ქართულოვნებას როგორც მეორედან გაძლევთ პირობასო დადგება ის დრო როდესაც ამიტომ პრობლემები ვისაუბრებ ამაზე საიტოს რა არ უნდა ლაპარაკობდეთ ნინო ა ამაზე შეიძლება რომ გაუთავებლად ლაპარაკობდეთ რომ უნდა უნკურნალოს თუ არა ხელისუფლებამ და როგორ უნდა უნდა უნკურნალო ყნეпис მიერ პატიმარს უნდა უნკურნალო და არ უნდა მისცე საშუალება რომ თუნდაც ზანაც რო თავს იზიანებდეს და თავს იუძlfloorებდეს ამის საშუალებაც კი არ უნდა მისცე იმიტომ შენ ხარ ხელისუფალი და შენ ზგებელი გასაგებია და ბოლო კითხვა მოკლედ მიპასუხეთ დრო აღარა გვაქვს დღეს ითქვა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ესეთი დაშვება რომ ბოლო სასამართლო შექმის შემდეგ თუ კი სასამართლო არ მისცემ საზღварგარეთ კურთალობის უფლებას მიხელ სააკაშვილს შესაძლოა ოპოზიciam დატოვოს უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობას დატოვოს პარლამენტი და მოუწოდებენ სხვა ოპოზიციო პარტიებსაც თქვენი პოზიცია როგორი იქნება შესაძლოა ეს განიღილოს თორემ ოქალაკებამდე და დავა ან და კიდე ერთი ორი ოპოზიციონერია ყოველ კვირას რო ბოიკოტს აცხადებს და ბოიკოტი იმაში გამოიხატება რომ მოდიან კომიტეტებზე ხელს მოაწერენ რომ ხელფასები არ დაეკვითოთ და გარბიან ეგ არის ბოიკოტი და მიიგვინებში დადიან ოposio რომელიც კიდათ და იმაში დადიან 보이კოტი გვა კიძახიან შედომებ ზე არ მოდიან კომიტეტებს ზე არ მოდიან და დაფრინავენ არგენტინაში. ეგ მაგარი ბოიკოტია რა არგენტინაში რომ მიდიხარ და თან არგუმენტი გაქვს რომ მე ქართულ ოცნებასთან როგორ დაუჯდები ეს პუტინის მონები და თვითფრინავში შედიდან და არგენტინამდე ხო წამოგიდი და 2 დღე მიფრინავენ არგენტინა 2 დღე იქით 2 დღე აქეთ. იქ ბოიკოტი ის რეჟიმი არ მუშევს. ჩამოყალიბდნენ უბრალოდ расაკეთებენ და ეს ცოტა არასერიოზული გახდა. და სულ სავდი კითხواس რა. მე მიყვარს გეგმები. მე მინდა ვიცოდე თუ ბზოლაში შევიდი ბზოლის შედეგი რა შეიძლება იყოს ან მიზანი რა არის. აჰა. როდესაც იძახი რომ იცი რა მოდი ახლა გამოდით და მე ნახოთ gadis gadis ელიოპოზია პარლამენტა მე რა ხდება. აი რა ხდება მე შერცხვა ქართულოცნებას გადადგება ქართულოცნებას. ანუ უკავალები არгалиhfill. არა ჩვენ ჩვენ ეს დაგვაგვა. იცი რა? შეიძლება გithran აი გასვლის შემდეგ რა? ამას რომ ამბითხას რომ სვავდით, იმიტომ იყო ჩვენი აზრები რომ ორი წლის წინ ગઈ იყო. ქვეუნებოდე რომ ბაიდენის ადმინისტრაცია შეიცვლება, თუ არ შევალს და მე ჩვენ დავქცეს ხელისუფლებაში. ამას რომ დაავციネート, მე რეკითხვის არა გხავთ მაინც კუჩაში გამოვაოდა, ამიტომ ჯობია კუჩაში ვიყოთ. თან პარლამენტში რომ იყო და თან კუჩაში გასვლას ვინმე გიგძალავს. პარლამენტამდე რა გახვალ ხო ორი ერაყიდან ერთმობ პარლამენტსა და ტრიბუნას. რაც შეიძლება. ასე რომ ცოტა არასერიოზულია ეს ყველაფერი. ცოტა სერიოზულად ჩამოყალიბდეს ზოგიერთი თქواس გეგმა და დადოს და იმის მიხედვით იმშელებდა. ეს ჰაიハラルოზე არის ძალიან არასერიოზული ნამდვილად. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატნო ალეკო თქვენი პოზიციისთვის. პირობა, პირობა, აუცილებლად ასეთ გადაცემას შევძლებთ. რო რეალო მართლა პრობლემები რასაც ჩვენ ამაზე ვილაპარაკოთ. აი მართლა აუცილებლად განვიხილოთ ამის პირობას მომავალ წელს მაინც. ვერსად ვერ აღხერხებ რა რეალური პრობლემა რაც ახო. აი ხა აქედანაც რომ წავალ სატობში გაიხედავ გვაკვეთნო ალეკო. ალეკო საშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს, გამის კურიერის კითხვებს, მოქალაქეების ლიდერი და ახალ